როგორ უნდა გაიცნო ქალი, გაგანია დეპოპულაციის პირობებში ვარ 88 წლის, არ მქონია არასოდეს ოჯახი. არადა აქამდე მქონდა უამრავი მცდელობა შემექნა ოჯახი, მაგრამ შანსი მუდამ მცირე იყო, არ ვარ მეც ახლა ისეთი ტიპის ადამიანი, ენით რომ ზურგს იფხანენ და არ შემიძლია ქალს თითი რამები ვუმღერო რამენაირად მოიხედოს, იქნებ არც დრო არ მაქვს, ინჟინერი გალხა ვარ, პროფესიიდან მუდამ ჩართული ვარ თემაში. ახალგაზრდობაშიც კი არ მქონია ეგეთი მისწრაფება, რომ ყველა ბოლო კაბის ქვეშ შემეხედა. ნაწილობრივ ხვდა მუშაობდა ამ განხრით, ნაწილობრივ კიდე თავად ჩემი მენტალიტეტიც ჩემთვის ქალი და მასთან ყველა სახის ურთიერთობა დახურული ოჯახური სტრუქტურის იქეთ მიუღებელია კი მქონდა სიტუაციები, როცა იყო პარტნიორი, რომელთან ერთადაც რამდენიმეჯერ ბუჩქებით შევარხირე, მაგრამ არ იყო ეგ ჩემთვის მისაღები და არც დიდხანს გამიგრძელებია, მით უმეტეს მიუღებელი იყო სხვისი მეუღლე. ამ ამპლუაში, რის გამოც გარკვეულ პერიოდში სერიოზული ლანძღვა გინება და წინდვის ერიექტიც გავხდი რა ხნა. თუ ვიშოვიდი იმ ერთ ქალს, მის იქეთ მეტი არც არაფერი მენდოებოდა. მით უმეტეს გვერდზე ქალი, რომელიც ბიუჯეტს გიცარიელებს საერთოდ ოშნაი თემა ჩემთვის. ანუ როგორ ისე ვიკავი თავის დროზე, არ ვიარლოთობ, არ თამაშობ, არ ვიჩერავ გვერდზე. არ დავდივარ არც ისე უშნო გარეგნობის ვარ ბოლოს და ბოლოს რომ კითხოთ ქალებს იდეალური გამოვდივარ, მაგრამ აი ეგ ჩათლახი, მაგრამ მაინც ვერ გავიცანი ვერავინ წესიერი, ასე ვთქვათ, ვერ გავხიდე ჩემი ადამიანობა ეგ საერთოდ ძალის ფასადაც არ ფასობს მდედრობაში. ჯერ პროფესიიდან გამომდინარე ჩემი სოციუმი აღმოჩნდა მკაცრად მამაკაცური, ანუ მანდილოსანი ამ სოციუმში პრაქტიკულად არ ტრიალებდა თუ რაიმე წვეულება ეწყობოდა ამ სოციუმში ისევ დახურული მამაკაცური ჭაბუშება გატიკუნა იყავ, ანუ ერთი მეორესთან სახლში სტუმრად უიშვიათესად ვიკრიბებოდით ის ისეთი სახლში, რომელსაც არც ცოლი ჰყავს, არც ცოლის და არც საკუთარი და ასე შემდეგ. გოგლედ მდედრი არ არსებობდა და სამწუხაროდ ამ სოციუმის საკმაო ნაწილი ერთადერთი შენი პახდი. ხმოჩვლა არ შეუძლებელი. იმიტომ რომ.